გამაგებინეს დედანაქაჩი. მე რამდენ რილს უყურებ უკვე? ანუ ჰობი აღარ დაგრჩა, ჰობი აღარ დაგრჩა. მარტო აი ეს შეგიძლია, აი ეს. აი ეს შეგიძლია გეყოფა, გეყოფა. ანუ შენ აზრზე ხარ, რამხელა რესურსს, დროს და ენერგიას ახარჯავ აი ამას. იცი რომ შეგიძლია თამაშის წესები მთლიანად შეცვალო და შენს ვიდეოზე ქნას მილიონობით ადამიანმა აი ეს. აი ეს. და შენ მოგემატოს ნახვები, შენ მოგემატოს შემოსავალი, შენ მოგემატოს ცნობადობა, ბრენდი, სოციალური სტატუსი და ყველაფერი. და შენ ამ ყველაფერს აძლევს სხვას და მაგიტომაც უყურებ და მერე მენტალური პრობლემები გაქვს იმის გამო, რომ ეს ტიპია ჯანმრთელი, ბედნიერი, მაგას ყავს აუდიტორია, მაგას აქვს სოციალური სტატუსი, მაგას აქვს ფული და შენ ზიხარ არასაყვარელ ბიზნესში და სამსახურში, არ იცი რა გააკეთო. ან შეიძლება იცოდე, მაგრამ იმდენად ხარ დაჰუქული აი ამის მიმართ, მეტი არაფრის დრო არ გრჩება, არაფრის ნერვი არ გრჩება. იმიტომ რომ მთელი დოპამინ სისტემა გაქვს, არ ვიცი, სასწაულ დღეში. როცა შეგიძლია ეს ყველაფერი შექმნა შენ და გიყუროს ხალხმა შენ და მოგემატოს ნახვები შენ, მოგემატოს ცნობადობა შენ, მოგემატოს გაყიდვები შენ და გახდე წარმატებული შენ და არ გახადო წარმატებული სხვა. 3 მარტის ღამის 11 საათამდე მექნება ჩემს საავტორო კურსზე გახდი კონტენტ კრეატორი 14 დღეში 250 ლარიანი აქცია. 250 ლარად შეიძენ ისეთ ინფორმაციას, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას იმოგზაურო მსოფლიოს გარშემო, გადაიღო კონტენტი იქიდან, საიდანაც გაგისწორდება, იმუშაო იქიდან, საიდანაც გინდა, იმიტომ რომ კონტენტ მარკეტინგი დღეს არის ყველაზე მოთხოვნადი პროფესია, რაც კი შეგიძლია იპოვო. კონტენტ მარკეტინგი ეს არის პროფესია, რომელიც შეგიძლია მოარგო ნებისმიერ სხვა პროფესიას, იმიტომ რომ ყველა ბიზნესს, ყველა პროფესიას, ყველა ფერს სჭირდება ყურადღება და როცა იცი ამ ყურადღების მოზიდვა, შენ ხარ გამარჯვებული. 250 ლარი ღირს 3 მარტის ღამის 11 საათამდე ყველა დეტალი თუ გაინტერესებს, ჯერ მოგწერე, გავისაუბროთ, მენეჯერები მალევე გიპასუხებენ და ყველაფერს აგიხსნიან. ნუ ფლანგავ დროს. დროა წესები შენ სასარგებლოს მოატრიალო. აბა შენ იცი.